დღეს შედგა მულტისექტორული სამუშაო ჯგუფის პრეზენტაცია, სადაც ჩართულნი იქნებიან პროკურატურის წარმომადგენლები და ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები. მიზანი არის ის, რომ ქონდეს არასამთავრობო სექტორთან უფრო ეფექტიანი და კოორდინირებული საქმიანობა და გარკვეულ ფორმატში მოექცეს ეს საქმიანობა. საქმიანობა თავის მხრივ მოიცავს იმ დანაშაულებთან მიმართებით სამუშაო შეხვედრებს, როგორც არის ოჯახური დანაშაული, ქალთა მიმართ ძალადობა, არასრულწლოვანთა დანაშაული, სიძულვილით მოტივირებული დანაშაული, დისკრიმინაციის თემები, დანაშაულის პრევენცია და ყველა ის პრიორიტეტული მიმართულება, რაც აინტერესებს დღეს საზოგადოებას. მოხდება კონკრეტულ დაზარალებულებზე მიმართული, მათი ინტერესების დაცვაზე მიმართული აქტივობები და დაიგეგმება სამომავლოდ ერთად განსახორციელებელი აქტივობა. ძალიან მნიშვნელოვანია დანაშაულის პრევენციის სისტემაზე მუშაობა. დღევანდელ შეხვედრაზე საუბარი იყო ოჯახში ძალადობაზე, სხვა ტიპის სპეციფიური დანაშაულების პრევენციის შესაძლებლობებზე და სისტემაზე. ჩვენ ვფიქრობთ, რომ პროკურატურის და სხვა სამართალდამცავი ორგანოების როლთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია დანაშაულის პრევენციის პროცესში ჩაერთონ სხვა სახელმწიფო უწყებები. შეხვედრისას საუბარი შეეხო პროკურატურის კომუნიკაციის და კოორდინაციის გაძლიერებას არასამთავრობო სექტორთან, მათ შორის სახალხო დამცველის აპარატთან და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ სამუშაო ჯგუფის ფორმატში წარიმართება შემდგომი შეხვედრები, რადგან სახალხო დამცველს თავის მხრივ აქვს რეკომენდაციები, რომელთა განხილვა სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ორგანიზაციის ჩართულობით ძალიან მნიშვნელოვანია და ამ რეკომენდაციების განხორციელების ხელშეწყობისთვის ესეც იქნება ძალიან საინტერესო ფორმატი ჩვენთვის. Thank you.